პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარეა ჩვენი სტუმარი. მე მივესალმები დავით უსუფაშვილს. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ისე მოხდა რომ პირველად თქვენი განცხადება რომლითაც მიმართეთ ქვეყნის პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს გავაშუქეთ ჩვენთან და ეხლაც რაღაცნაირად დაემთხვა რომ შეხვდით გიორგი მარგველაშვილს და გვიწევს ჩვენ ეხლა საუბარი. ვიცი რომ 1000 მიზეზი გაქვს საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ პოლიტიკიდან წასასვლელად, მაგრამ შენს და მეც ისე მოგვიწია ყოფნა რომ ჩემი შენი და ჩვენი ვალია სახელმწიფო პოლიტიკურ ცხოვრებას კი არ გავერიდოთ, არამედ ერთად ვაკეთოთ და ასე შემდეგ. ეს არის თქვენი ცნობილი განცხადებიდან მიმართვა. რა გითხრათ მარგველაშვილმა? ფიქრობს ის თქვენს წინადადებაზე, თქვენ მას შესთავაზეთ იყაროს კენჭი საპრეზიდენტო არჩევნებში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ქალბატონო, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. საუბარი შედგა, ეს იყო პირველი საუბარი, ეს არ იყო ბოლო საუბარი, ჩვენ გადაწყვეტილები არ მიგვიღია. მე ამ საუბრის შემდეგ ვარ ზომიერად ოპტიმისტურად განწყობილი იმის თაობაზე, რომ იმ პოლიტიკური პროექტის განხორციელებაში, რომელსაც ქვია ქართულ პოლიტიკურ სივრცეში სერიოზული ახალი პოლიტიკური მოთამაშის შემოსვლა, ჩვენ შევძლებთ ძალების გაერთიანებას. თუმცა ეს გადაწყვეტილი არ არის. გიორგის აქვს ძალიან ბევრი თემა კიდევ ერთხელ ასაწონი. ის არის აქტიური განსჯის და აქტიური, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბების სტადიაში. ეს ბუნებრივია არ არის ჩემი მიმართვის გამო. ახლა მე სულ არ მიმართა გიორგის ზოგადად აქვს გადასაწყვეტი საკითხები, იმიტომ რომ საპრეზიდენტო ვადა იწურება. თუმცა ამ მიმართვის კონტექსტშიც ჩვენ გვქონდა სასარგებლო, საინტერესო საუბარი ანალიზის დონეზე და შეფასების დონეზე რა ჭირს ქვეყანას და რა არის საჭირო, ამაზე ვჯერდებით. ქვეყანა თავზე გვემხობა, ხო? თქვენ თქვით, დეთანხმებოდათ ის ამ შეფასებაში, როცა შეხვდით გუშინ, ალბათ იგივე ფრაზას ეთქოდით. ქვეყანა თავზე გვემხობაო, ეს თქვენი ცნობილი წერილია. ხო, ბევრმა მირჩია რომ ზედმეტ დრამატიზებას ნუახდენო, მაგრამ არ ამგონია მე ვახდენდე ზედმეტ დრამატიზებას. იმიტომ რომ იმ დონის გაურკვევლობა ჩვენი უახლოესი ყოფის და ცხოვრების და შემდგომი ნაბიჯების და ყოველდღიური რაღაც განცდა მოლოდინი მოქალაქეებს რომ რაღაცა ხდება თუ მოხდება და ჩვენ ვერ ვდგავართ ვყარად როგორც სახელმწიფო, რომელსაც აქვს თავისი წესრიგი, რომელშიც ინსტიტუტები თავი და ასე შემდეგ. ეხლა ეს რომ შესაძლებელია ამაზე ვთანხმდებით, ავსვაში ჩვენ არ ვცდილობთ რაღაცა ველოსიპედის ახლიდან გამოგონებას ან რაღაც ახალ მიგნებებს. 2012 წლის ცვლილება იყო სწორი ცვლილება, 2012 წლის ცვლილებას ჰქონდა სწორი პრინციპები, სწორედ სახელმწიფოს გაძლიერების და გამართვის თვალსაზრისით და ზუსტად ამის გაკეთებაა საჭირო. ბატონო დათო, ერთი წუთით უნდა შეგაწყვეტინოთ, კომენტარს აკეთებს კოკა კაციტაძე, პროკურატურაში კეთდება კომენტარი იმ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებშიც დაბარებულები იყვნენ მინისტრები ქუმსიშვილი და ალავიძე და ჩვენ შეგვიძლია ეს პირდაპირ ეთერში ახლა მოვისმინოთ. დავიწყოთ. პირველ განცხადებას აკეთებ დღეს პროკურატურა ოფიციალურად ექს-მინისტრების გამოკითხვასთან დაკავშირებით. რომ გაგვიმარტოთ, ანუ რასთან დაკავშირებით იმყოფებოდნენ დიმიტრი ქუმსიშვილი და ზურაბ ალავიძე საგამოძიებო უწყებაში? 2018 წლის მარტიდან მოყოლებული საქართველოს პროკურატურაში ინტენსიურად მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და ასევე მეორე შემთხვევაში რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ცალკეულ მოხელეთა მხრიდან შესაძლო სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების და დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მითვისება გაფლანგვის ფაქტზე. ეს არის დანაშაულები, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 332 და 192 მუხლებით. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ დაკითხვაზე უკვე იმყოფებოდა დიმიტრი ქუმსიშვილი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამოძიების ინტერესის საგანს წარმოადგენს მისი მინისტრობის პერიოდში განხორციელებულ პროექტების დროს გამოვლენილი შესაძლო დიდი ოდენობით ფულადი თანხების მითვისება გაფლანგვის. დიმიტრი ქუმსიშვილმა და ზურაბ ალავიძემ გადაამეტეს უფლებამოსილება გამოიყენეს ბოროტად, როგორც სამიმართულებით არის გამოძიება დაწყებული და ასევე თანხების მითვისება გაფლანგვა მოხდა მათი მხრიდან. დიახ, ანუ ერთ შემთხვევაში საუბრობ, რომ გამოძიების ინტერესის საგანს წარმოადგენს დიმიტრი ქუმსიშვილის მინისტრობის პერიოდში განხორციელებული პროექტების დროს შესაძლო დიდი ოდენობით ფულადი სახსრების მითვისება გაფლანგვის ფაქტები.
დოკუმენტები, ხოლო რაც შეეხება ზურაბ ალავიძეს, რომელიც ასევე გამოიკითხა პროკურატურაში, გამოძიება ამ შემთხვევაში სწავლობს იმ სახელმწიფო შესყიდვებს, რომელიც განხორციელდა ამ სამინისტროსთან დაკავშირებული საჯარო სამართლის იურიდიული პირების მხრიდან. უწყებებითაც თუ არის დაინტერესებული გამოძიება, ანუ სხვა მაღალჩინოსნებით შეიძლება თუ არა ვიხილოთ პროკურატურაში გამოკითხვაზე. ეს კონკრეტული სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობს ამ ორ სამინისტროს ცალკეულ მოხელეებთან მიმართებით და სწავლობს იმ კონკრეტულ პროექტებს და შესყიდვებს, რომელსაც ახორციელებდნენ ამ სამინისტროს ცალკეული მოხელეები, შესაბამისად გამოძიება შემოიფარგლება ამ ფარგლებით. თუ არსებობს ამ საქმეზე ბრალდებული, თუ ყავს უკვე გამოკვეთილი გამოძიებას ეჭმიტანილი მაინც, სავარაუდო ეჭმიტანილი მაინც, ვინაც შეიძლება დანაშაული ჩაიდინა ამ მიმართულებით. სავარაუდო ეჭმიტანილზე და ბრალდებულზე აქ საუბარი არ არის, ჯერ გამოძიება არ მისულა იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ კონკრეტული პიროვნება, რომელსაც მიუძღვის ბრალი და რომლის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხიც დადგება. ბატონ კოკა, მარტში დაიწყო ხო გამოძიება, ანუ მოქმედი მინისტრები იყვნენ დიმიტრი ქუმსიშვილი და ზურაბ ალავიძე, როდესაც ისინი გამოკითხვაზე იყვნენ დაბარებულები, ანუ არ ყოფილან მოქმედი მინისტრები, როდესაც მათი დაბარება და გამოკითხვა განხორციელდა. გასაგებია. თუ არსებობს ეჭვი იმისა, რომ მაგალითად კონკრეტულად დიმიტრი ქუმსიშვილისგან შეიძლება ყოფილიყო მისი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. არა მხოლოდ მოწმის სტატუსით გამოიკითხვა მართალია, თუმცა იყო თუ არა გამოძიების კითხვები მასთან ამ მიმართულებით. გამოძიების კითხვები შეეხებოდა სამინისტროს მუშაობას და იმ პროექტებს, რომლის განხორციელების დროსაც შესაძლოა ადგილი ქონდა მითვისება გაფლანგვის ფაქტებს. მასთან კითხვები, როდესაც თანამდებობა დატოვა, მე გაუჩნდა უწყებას თუ მანამდეც იყო ამბობთ, რომ არ იყვნენ მინისტრები, როდესაც გამოძიება დაიწყო 2018 წლის მარტში და მას შემდეგ გამოძიება ინტენსიურად მიმდინარეობს. ბატონ კოკა, ბოლო კითხვა, თუ ქონდა გამოძიების მხრიდან რომელიმე ყოფილ მინისტრს ქუმსიშვილს ან ალავიძეს ქვეყნიდან გასვლის უფლებაზე შეზღუდვა, ეს რომ გითხრათ? არა, ამ კონკრეტულ დეტალებზე ვერ ვისაუბრებ. მე მოგახსენეთ იმ ინტერესის საგანზე, რომელიც ამოძრავებს გამოძიებას, რა სწავლობს, რა კონკრეტულ პროექტებს შეისწავლის და რა სახელმწიფო შესყიდვებზე არის აქ საუბარი. ან კიდევ შეიძლება დაიბაროთ გამოკითხვაზე, რომელი გამოძიების ეტაპზე გამოიკითხება ყველა ის პირი, მათ შორის დამატებით, ვინც უკვე დაკითხული არის, რომელთან მიმართებითაც გამოძიებას ექნება შეკითხვები და რომლებიც ფლობენ მნიშვნელოვან ინფორმაციას მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით. სექტურიძეს გზების დეპარტამენტის ყოფილ ხელმძღვანელს ალავიძესთან ხომ კითხვები სავარაუდოდ აქვთ საიტო ტენდერებთან სახელებზე და გვარებზე მე ვისაუბრებ ამჟამად თუ რომელი პირის დაბარება მოხდება და რომელთან ექნება შეკითხვები გამოძიებას. დიდი მადლობა. აი ეს იყო განცხადება, პირველი განცხადება, რომელიც პროკურატურამ გააკეთა, გულისხმობ არაწერილობით განცხადებას და დასმულ კითხვაზე კიდევ დაიბარებენ თუ არა მინისტრებს, ყოფილ მინისტრებს. კოკა კაციტაძემ თქვა, რომ დამატებით კიდევ ერთხელ შეიძლება მოხდეს მათი დაბარება. ამის შეფასება მინდა გთხოვოთ და ისევ თემას უნდა მიუბრუნდე ბატონო დათო. რა ხდება? მე გისმენდი თქვენ ამას წინა დიანას ეთერში. თქვენ ბძანეთ, რომ ალბათ რაღაც ახალი პროცესი ვითარდებაო ჩვენს თვალწინ და ბოლოს ისე მოხდება 9 წელს პლუს ცუდი 6 წელი. ავად სახსენებელი 9 პლუს 6 წელიწადი. კი ბატონო. კორუფციული მოვლენების არსებობის თაობაზე მე ასე ვთქვათ, კიცებულებები ხელთ არ მიპყრია, მაგრამ რაღაცა თითქოს კვამლი ჩანდა ხოლმე და ამიტომ არ მიკვის, რომ დაინტერესდა სამართალდამცავი ორგანოები ამ ტიპის საკითხები. რაც არასწორია და რაც უნდა ვაღიაროთ, რომ არასწორია და აღარ გავიმეოროთ ხოლმე. არის ის, რომ ესე იგი მინისტრი გადადგა თუ არა მინისტრობიდან გადააყენეს თუ გადადგათ როგორც იყო. მეორე მესამე დღეს ეძახიან მას პროკურატურაში. ანუ პროკურორი, რომელსაც არ უნდა აინტერესებდეს, მე მინისტრი ვარ, თქვენი მეგობარი ვარ, მტერი ვარ, დიდი სტატუსი მაქვს, ეს მაქვს. თუ გაჩნდა კითხვა, უნდა დამისვა ეს კითხვა. და ნორმალურ ქვეყნებში მოქმედ პრემიერ-მინისტრებს და მინისტრებს ეძახიან ხოლმე დაკითხვაზე და ამით არც ის იქნება რაღაცა დიდი ანუ პროკურატურა როდის ერთვება საკითხებში. როდესაც პოლიტიკურად მიზანი შეწონილია, თუ როდესაც დანაშაულის კვალი გამოჩნდა და კვამლი გამოჩნდა და უნდა მიხედოს ამ საქმეს. ესაა თემა, რომელიც ყველაფერთან ერთად მე ეჭვს ბადებს ხოლმე პროკურორების მიერ დადებულ საბრალდებო დასკვნის სისწორეში და ასე შემდეგ. ეს დაგვემართა ჩვენ წინა ხელისუფლების ძალიან ბევრი წარმომადგენლის მიმართ აღძრულ სისხლის სამართლის საქმეებში, იმიტომ რომ პროკურორები ხშირად პოლიტიკურ განცხადებებს უფრო მეტს აკეთებდნენ, ვიდრე სამართლებრივს და პარლამენტის წევრები სამართლებრივ შეფასებებს იძლეოდნენ, ვინაა დასაჭერი და ვის ამდენი უნდა მიესაჯოს. ესაა აქ პრობლემა, თორე თავისთავად მე
სულაც არ გამიკვირდება, რომ აღმოჩნდეს სერიოზული კორუფციული სქემები, ვინაიდან ამ ერთპარტიულ მმართველობას ეს ახასიათებს და რაღაცნაირად ფავორიტიზმს რომ ვიღაცას თითქოს 3 დღეში ინდულგენცია აქვს რომ რაღაცები აკეთოს, ეს ხდება. ბატონო დათო, აი მე წავიკითხე წეგან სანამ თქვენ შემობძანდებოდი, თქვენი ასეთი განცხადება რომ თქვენ ხართ მზად იყაროთ კენჭი საპრეზიდენტო არჩევნებში თუ ამ პროცესში ჩაერთვება თქვენთან ერთად გიორგი მარგველაშვილი. ხომ არ უნდა გავიგო ეს განცხადება ისე რომ თქვენ მიიღეთ უარი პრეზიდენტისგან ხელმეორედ იყაროს კენჭი, მაგრამ ამავდროულად მიიღეთ პირობა რომ თუ თქვენ იყრით კენჭს ამ არჩევნებში პრეზიდენტი ჩაერთვება თქვენს პოლიტიკურ ბრძოლაში, თქვენ დაგიჭერთ მხარს. ქალბატონო, მე რაც თქვი და ვიმეორებ სულ არის ის რომ მე ვარ საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიაში ჩართული და ვარ მზად აღარ ვიყო ჩართული თუ იმ პოლიტიკური პროექტისთვის უკეთესი ვერსია გამოჩნდება, თქვათ გიორგი მარგველაშვილის სახით, თუ ის თავის პოლიტიკურ ცხოვრებასაც დაგეგმავს იმ პოლიტიკური გუნდის ფორმირების ინტერესებიდან გამომდინარე. მე ეს თქვი და ამას ვიმეორებ. ჩვენი შეხვედრიდან ამ კონკრეტულ საკითხში არანაირი არც გადაწყვეტილება, არც ვერსიები არ არის გამოკვეთილი, ამიტომ მე ვამბობ გიორგისაც ამას ვეუბნები და ყველას, რაც არ უნდა ისე ცოტა უხეშად ჟღერდეს ყურისთვის, ხო? რომ იმ პოლიტიკური პროექტისთვის მე ჩემ თავს განვიხილავ საშენ მასალად. აი, რაც შეიძლება ჩემგან გამოდნეს და რაშიც შეიძლება გამოვდგე, ბურჯად, სახურავად, აგურად, არ ვიცი, ჭანჭიკად, იმიტომ რომ პროექტია შესაქმნელი, ბევრ ლიდერიანი პოლიტიკური ძალაა შესაქმნელი, ეს ბევრი ლიდერი არსებობს ამ ქვეყანაში არა პოლიტიკურ სპექტრში, მხოლოდ არამედ საზოგადოებრივ პროფესიულ წრეებში, უამრავი ადამიანი მათი შრომა ჭირდება ამ ქვეყანას, იმიტომ რომ არა პროფესიონალიზმი, არა კომპეტენტურობა მწალეკ, არა მარტო წინახაზი პოლიტიკის, არამედ საჯარო სამსახურის წინახაზები. ამ პროცესში მე გიორგისაც ამას ვეუბნები, რომ მე გიყურებ როგორც ჩემი, რა ვიცი, 20-25 წლის მეგობარ ადამიანს, მაგრამ ეხლა გიყურებ როგორც საშენ მასალას, აბა რა გამოვა? აი საით უფრო გადაიხარა მარგველაშვილი. როგორ ფიქრობთ ის ჯერცეთი საინტერესოა, როდის გითხრა, რა გითხრათ, როდის გეტყვიო პასუხს? მომავალი კვირის განმავლობაში თვითონაც ჩემი ყოველგვარი მიმართვის და ჩემი კონტაქტების გარეშე თავად აქვს ეს საკითხი, რა თქმა უნდა, გადასაწყვეტი. შეგახსენებთ, რომ მას როგორც მოქმედ პრეზიდენტს კონსტიტუციით აქვს ეს ვალდებულება, რომ დანიშნოს არჩევნები და არჩევნები შეიძლება დაინიშნოს ნებისმიერ დღეს 1 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით. შესაბამისად არჩევნები შეუძლია 1 აგვისტოს დანიშნოს, მაგრამ შეუძლია დანიშნოს 31 აგვისტოს. ეს ნიშნავს, რომ ერთი თვით გადაიწეს. ეს ნიშნავს, რომ არჩევნების დღე კონსტიტუცია ამბობს, რომ ოქტომბერში და პირველში 2-ში 25-ში 17-ში ეს დამოკიდებულია განსჯაზე იმ ადამიანების პრეზიდენტის და CSKOS და მთავრობის არ ვიცი რომელ დღეში რა ხდება კლიმატური პირობებია თუ რა ვიცი სხვა რამეა და ეხლა მე ამას რატომ ამბობ რომ მან რა თუნდა ჩემი შეხსენება და ჩემი მიმართვა იცის რომ კონსტიტუციური ვადა იწურება არჩევნები მოდის, არჩევნები მისი ხელმოწერითაა დასანიშნი. ანუ იქით კვირა იქნება მნიშვნელოვანი იმ კუთხით გიორგი მარგველაშვილი იყრის თუ არა კენჭს საპრეზიდენტო არჩევნებში. ამ მე რა პროექტზე ვსაუბრობ, ამ პროექტისთვის იმ კვირის განმავლობაში სრული სიცხადე არის აბსოლუტურად აუცილებელი. 1 აგვისტოდან არჩევნები დაინიშნება, არ დაინიშნება, ხო ვიცი რომ ოქტომბერში არჩევნებია. 1 აგვისტოდან მე და ის ხალხი, ვინც ამაზე საბოლოოდ ჩამოყალიბდებით, უკვე აქტიურ საარჩევნო კამპანიაში მივდივარ და კი აღარ ვამბობ თუ ველოდები ინგარას გადაწყვეტს, გიორგი რას გადაწყვეტს, ან როგორ იქნება. მე მივდივარ აქ და მე გასაგებია გვექნება ურთიერთობა ყველასთან, გიორგი კონკურენტი კანდიდატი აღმოჩნდება, სულ არ აღმოჩნდება და როგორ იქნება, ან ვინ იქნება. ეხლა ეს ბუნებრივია რომ ადამიანები მე ვიღებთ რაღაც გადაწყვეტილებებს, გვაქვს სურვილები, გვაქვს რაღაცა მოდელების მცდელობები, მაგრამ მე დიახ, აი ეს არის რეალობა. ამ რეალობაში ვიწყებ. პროგნოზი გითხრათ? ისიც უარს და არ იყრის კენჭს მეორედ. თქვენ როგორ ფიქრობთ? დავნაძლებდეთ? კი ბატონო. მარგველაშვილი იტყვის რომ არაფერებს მეორედ კენჭის ყრას. და ესე იგი თუ გადაწყვეტს რომ კენჭს იყრის, მაშინ თქვენ იქნებით მოგებული და მე სიამოვნებით გავაშუქებ ამ საინტერესო პროცესს. ესე იგი,
თუ იყრის კენს მე ვიქნები მოგებული თუ არ იყრის კენს თქვენ იქნებით მოგებული ერთ-ერთ ჩვენგანი მოგებული იქნება ესე გაუმარჯოს მეგობრობას ერთ-ერთ ხო იქნებით მოგებული და ერთი ძალიან მაგარი ექსკლუზივი იქნება თქვენზე მადლობა ბატონო და წარმატებას გისურვებ ასეთი იყო დღის ამბები 2-ზე 4-ზე ჩვენ ისევ მიუბრუნდებით წეგან პროკურატურაში გაკეთებულ განცხადებას როგორც ნახეთ პროკურორმა კოკა კაციტაძემ არ გამორიცხა დამატებით გამოკითხვაზე დაიბარონ პროკურატურაში დიმიტრი ქუმსიშვილი და ზურაბ ალავიძე როგორც ჩანს საქმე კიდევ უფრო ბევრად სერიოზულადაა ვიდრე ეს აქამდე ვინმეს წარმოედგინა ხვდებით ერთმანეთს დღის ამბებში 4-ზე მადლობა